იმიტომ რომ ვისიხარ. რატო ვაგის კინაცხარ? წესიერა თინა პარაკი ამ საერთოდ დაივიწყე ეს ნომერი. არა, არა, შენი გაცნობა მინდა მაგ. არა, კი არა, როგუ არა. მაშინ შენი სახელი დაგავიწყდება ახლა წამებშივე. რატო? რატოც და მიხვდები რატო? ამა წამებში როგორ დამავიწყდება შენი სახელი? ოღონდ. გამოგოხოთ როგუ. და? დაი რა რატომ ელაპარაკები ეს აგრესიული? იმიტომ რომ წესიერა თილაპარაკი კაცო. შენ არ ელაპარაკები წესიერა, გაუხეთქე და მიუხეთ მოუხეთ. შენ არ ელაპარაკობ წესიერა და მეც იმიტომ არ ელაპარაკები წესიერად. აბა დაიგინე. დაიგინე რა იგეთებ გეტყვი ახლა რომ ფსახელი დაგავიწყდება. აბა მითხარ მიდი გელოდები. ზოგიერთებისნაირი არ გეგონო, გაიგე? ვიციო ძა პატიოსანი ხარ, მაგრამ გოი მიხარ, რა რა უნდა? ვიცარ შეგეპაროს. გოი მიხარ, გოი მიშვილო. გოი მიშენ ახარ ღორებთან ერთად ნაგდები. ოჰო. დაიგე? და თუ წესი არ ქლაპარაკი, გინდა ილაპარაკი, თუ არა ოფში დაივიწყე ეს ნომერი. ვაფშე ვერ დავიწყე, შენ შეიხვას ვერ დავიწყე. ენა დეგება უკვე, ვერა ეხედა? ეგოგო ვინ არის შენი? შენთვის რა აზრი აქვს? აა, ხაც, იმიტომ რომ მე ლაპარაკა შენ მაგიროთ, ვინ არის? იმიტომ რომ ის ხა. და ეხა ბეუნდა ილაპარაკობ, გაიგე? მითხარი ვინ არის რა? შემი დაქალია. გადააგვით ერთმანეთს. რა? არაფერი არა. ვიცი ათილავა აკეთო, მე ვიცი ზას განახებ ახლა წამებში. ჯემი ლამაზი გოგო, კაი დაწალი ხო რა. ვინ ახარ მითხარი ერთი საერთოდ? მე ვარ შენი. შენი მომავალი ვარ მე. შენი შეკლება. შენი შეკლება მე ისა ვარ საყვარელი. არც ეცადო რომ ჩემი აი მე რატო იცი ვარ დამწყვეტე ახლა გული? ამაღა კიდე ციხლი გლანდებს ჩაგიძღა გინდა ეგი თქვია რა. ამაღა რა დამოწი. რატო ციხლი როგორ დამგაიწულა რა. ოხა მიშას პრალია მიამი ფედის მოჭი მოწყვეტე. ალე. დაარი. დაი ნუ მიბრალდები რა. მინდა რომ აგათი ვეგობროთ რა. მეგობრობა თუ გინდა მასე დღადაობას არ დაიწყებდი, გაიგე? მეც ერთი მეგობრი ვიყავ და შოკოლადს ისე ველა პარაკები. ენა გამოაგეტეში და ხმა მოიღეს. მეც ერთი მეგობრი ვიყავ და შოკოლადს ისე ველა პარაკები. ოდნა მე კიდე არ მსიამოვნებს რომ მასე ველა პარაკები და წესი ერთი ლაპარაკები. თუ ჩემს ამ მეგობრობა გინდა უნდა აიტანო. ვინ მოგცა ნომერი მითხარი? არავის არ მოუცია შენი ნომერი. აბა დედა დაიფიცე. დედა იგეფიცები. мама? мама იგეფიცები. აი. აიდან გაიგე, ჰაერმა მოგიტანა ერთი? ჰაერმა რა, უბრალოდ ერთი სიზმარში მახე ერთი თქვით რა. мама ჩე მაშინა სახლი კედელზე დაეწერა უცებ ეს ნომერი. ოდაიგი დედა და ქეშტა რო ეს არის შენი ბედი დარეკე და ისე ამოვნო რა მითხრის. დაორე კიდევ ისე ამოვნო კი არაო რა მის არის კაბლები დამჭიდეს ეხლა შეიძლება. ეს რა ჩემი ნომერი არ არის იცი? მართლა მომისმინე რა. ისა თელი შენი თელი იყო გუში? დიახ. მასე და თომ ელაპარაკები ოფიციალურს კაიანი. მაინც ვიტაგლა კანატუ რა კანატაცელი რა თქო.